მოგესალმებით. მე ეკაკოსი დაძაბა. დღეს ჩვენ 2011 წელს შევაჯამებთ, ამიტომ შევეცადეთ, რომ მაქსიმალურად განსხვავებულ პოზიციებს მქონე ადამიანები მოგვეწვია დღეს გადაცემაში. ასე რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან დავით ზურაბიშვილი, რესპუბლიკური პარტიის წევრი, კოალიცია ევროპული საქართველოსთვის წევრი მიშა თავხელიძე და მოგვიანებით პირდაპირ ეთერში ჩაგორთვებიან თავდაცვის ყოფილი მინისტრი დავით სიხარულიძე, ასევე 24 საათის მთავარი რედაქტორი პაატა ვეშაპიძე. ხოლო გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ უფრო კულტურულ ნაწილს შევაფასებთ, რა მნიშვნელოვანი მოვლენები მოხდა ამ წელს კულტურაში და სტუმრები იქნებიან შესაბამისად კულტურის მინისტრის მრჩეველი ქეთევან იგნატოვა, კინომცოდნე თეო ხატიაშვილი და პოეტი შოთა დიღმელაშვილი. სტუდიაში ვიწყებთ საუბარს. ძალიან დიდი მადლობა ბატონებო მობრძანებისათვის და პირველი კითხვა, ბატონ დავით, რითი იყო ეს წელი გამორჩეული თქვენთვის და რა ისეთი მოვლენები მოხდა წელს საქართველოში, რომელიც დიდ კვალს დატოვებს ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებაზე? მე მგონი ახლა როგორიც არ უნდა იყოს დამოკიდებულება კონკრეტულად იმ ადამიანის მიმართ, ალბათ წლის მოვლენა იყო ბიძინა ივანიშვილი ჩართვა პოლიტიკაში. რამაც ძალიან შეცვალა სიტუაცია ქვეყანაში, ძალიან შეცვალა პოლიტიკური ლანდშაფტი, ძალიან შეცვალა პოლიტიკური ძალთა ბალანსი, ეს ახლა ცალცახაა და ამის უარყოფა მე მგონი იქნებოდა სრული უაზრობა. ამით ეს წელი შეიძლება ითქვას იყო აი გარკვეულწილად გამორჩეული წკი, იმიტომ რომ მანამდე მთელი წლის განმავლობაზე საქმე მიდიოდა იქითკენ, რომ ჩვენ პრაქტიკულად გარანტირებული ჰქონდა ერთის ხრივ გაუარესება სიტუაციის სოციალური, ეკონომიკური, მეზობა პოლიტიკური რაღაც ესეთი გარღვევაც არ ჩანდა არც აგარეო პლანზე, არც ტერიტორიული თლიანობის საკითხში და აი ამ რაღაც სრულიად მძიმე ფონზე ხდებოდა ხელისუფლების, კონკრეტულად ხელ სააკაშვილის და მისი გუნდის ნაციონალური მოძრაობის ძალაუფლების სულ უფრო და უფრო მეტი გამტკიცება. ეს ძირითადად ნუ ხა სხვადასხვა ფაქტორებით იყო განპირობებული, მაგრამ და ამის კულმინაცია იყო ალბათ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდი იყო 26 მაისი, როდესაც ოხთა უსასტიკესი დარბევა იმ მიტინგის, მიუხედავად იმისა იმ აქციას მე პირადად ხარს არ უჭერდი და ბევრი პოლიტიკური ძალა ხარს არ უჭერდა, მაგრამ ის ფორმა რაც მაშინ იქნა გამოყენებული იმ აქციის დარბევისას, ну ეს იყო უკვე ძალიან კაფე გზავნილი მთელი საზოგადოების მიმართ, რომ საქართველოში არის იწყება სერიოზულად რაღაც ავტორიტარული ტენდენციების გამტკიცება და ეს ხელისუფლება ყალიბდება უკვე ძალიან ისეთ ღია ავტორიტარულ რეჟიმად. აი ყველაფერი ამას შეიძლება ითქვას სერიოზულად. მე ვერ ვთქვი წერტილი დაუსვა ჯერ, მაგრამ ძალიან შეურყია საფუძველი სწორედ ბიძინა ივანიშვილის გამოჩენა პოლიტიკაში, იმ პოლიტიკური ალტერნატივის შექმნა, რომელიც უკვე შექმნილია და რომელიც დარწმუნებული ვარ აბსოლუტურად 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში ამ ხელისუფლებას შეცვლის მშვიდობიანი არჩევნების გზით. და ეს იქნება მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი საერთოდ ქვეყნის განვითარებისთვის და ამ წელიწადს მე განვიხილავ სწორედ აი ამ დიდი ცვლილებების დასაწყისად. მიშა, ეთახმები თუ არა დათოს, რომ წლის მოვლენა ეს იყო ბიძინა ივანიშვილის გამოჩენა პოლიტიკაში. რამდენად ეს ბუნებრივი, ამას ვერავინ ვერ უარყოფს, რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოვლენა ქართულ პოლიტიკაში, მაგრამ რამდენად პოზიტიური ცვლილებები შემოიტანა შენი აზრით და მეორე გარდა ამისა კიდევ რა მნიშვნელოვან მოვლენებს გაიხსენებდი 2011 წლიდან? და თუ მახსენა რომ იქ სოციალური ფონი უარესდება და ასე შემდეგ და ამ ფონზე ბიძინა ივანიშვილი შემოვიდა და შეცვალა სიტუაცია, თქო ვერ ვიტყვი ნამდვილად, ანუ მის ნუ მოვლენა არის ერთ-ერთი, მე არ ვიტყოდი რომ ყველაზე მთავარი, შეიძლება ყველაზე მთავარიც იყოს, მაგრამ არა ერთადერთი გასული წლის შიდა პოლიტიკურ სიტუაციაში. ერთადერთი რაც ბიძინამ შეცვალა თავისი ამ პოლიტიკაში მოსვლით თუ შემოპარვით არის ის, რომ გააჩინა იმედების და პროგნოზების კონფიგურაცია შეცვალა. ჯერჯერობით ამ ადამიანს არაფერი არ გაუკეთებია იმის გარდა, რომ ბატონი დავითის პარტიის ჩათვლით დანარჩენს ფული გადაურიცხა, ეგ არის. ახლა მე მაგათ 26 მაისი მიმაჩნია ასევე მოვლენად, აქ დავეთანხმები ისე, ოღონდ ცოტა სხვანაირად უყურებ მე ამას. ეს მე არ მგონია რომ ეს იყო რა შვიდობიანი მიტინგი ან მანიფესტაცია. 26 მაისი იყო შეიარაღებული ექსტრემისტების მიერ პრინციპში პროვოკაციის მოწყობის მცდელობა, რომელიც პოლიციამ აღკვეთა. იქ შეიძლება ვიკამათოთ ცალკეულ შემთხვევებში გადააჭარბა მან თავის თქვა ძალაუფლება, ზედმეტი გამოიყენა რუსებს, როგორც უყვართ ლაპარაკი ან ევროპელებს, არაპროპორციული პასუხი გასცა ამ ექსტრემისტების მოქმედებას, მაგრამ საერთო ჯამში შედეგი ამ ყველაფრის არის ის, რომ
იმ პოლიტიკური ძალები, ის პოლიტიკური ძალები, რომლებსაც მიაჩნიათ ან მიაჩნდათ, რომ საქართველოში ქუჩაში წდება რაღაცა პოლიტიკური საკითხები, მათი სრული მარგინალიზაცია მოხდა და პრინციპში ისინი ასე თუ ისე თუ არ გაქრნენ, მაგრამ მათი როლი პოლიტიკურ სპექტრში შემცირდა ამ ზუსტად 26 მაისის შედეგად. ძალიან მნიშვნელოვანია და ჟურნალმა ტაიმმა პროტესტანტი დაასახელა წლის ადამიანად, იმიტომ რომ სოფლიოში სხვადასხვა ქვეყანაში დაწყებული არაბული სამყარო და დამთავრებული დღეს უკვე რუსეთით, მთავარი მოქმედი გმირი პოლიტიკის გახდა ადამიანი, რომელიც ქუჩაში აპროტესტებს და ითხოვს თავისუფლებას. ამის საპირისპირო დიახ საქართველოში მოხდა თუ არა პირიქით ჩვენთან ანალიზება ქუჩის პროტესტების და არის თუ არა ეს ჩვენს კონკრეტულ შემთხვევაში სოციალური პოლიტიკაზე და მოგვიანებით ვისაუბრებთ დავით ციხარუძესთან ერთად, მაგრამ ჩვენს კონკრეტულ შემთხვევაში არის თუ არა ეს პოზიტიური მოვლენა ამ წლის, რომ მოხდა ქუჩის აქციებით ხელისუფლების შეცვლის ცდელობა და ტრადიციის რაღაცნაირად ხო შეწყვეტა. მე ვიტყვი ეს მოხდა. თავისთავად ქუჩის არა გასულს პირებს მოგახსენებთ მაგას და მე მგონი მოგახსენებთ. მეორე ის არის, რომ ქუჩის აქციებით ხელისუფლების შეცვლა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც ხდება პრაქტიკულად სახალხო აჯანყება. სხვანაირად არ ხდება, როცა გამოდის მთელი ხალხი, სხვა გზა არ ჩება იმ ხალხის ხელისუფლების შესაძლებლად, არ არის სხვა არხები. ასე მოხდა იმ არაბულ ქვეყნებში. საქართველოს ძეგლი ეს არ ყოფილა არასდროს თვითმიზანი, ყოველ შემთხვევაში იმ პოლიტიკური ძალის, რომელსაც მე წარმოვადგენ ახლაც და ინებავთ კოალიციის პარტიებში, ინებავთ როგორც რესპუბლიკური პარტია, ჩვენ ასე არ უყურებთ. ჩვენ ასე არ უყურებთ, როგორც ახლა თვითმისასო გინდა თუ არა ასე უნდა შევცვალოთ და მეერე დავალაგოთ. ეს ყოველთვის არის ხოლმე უკიდურეს ზომა, როდესაც არჩევნების საშუალებით ვერ ხდება, იგივე ხდებოდა იმ არაბულ ქვეყნებში, როდესაც მათ უბრალოდ არ გდონდა სხვა გზა. საქართველოში მე ვფიქრობ, მაინც ქუჩის აქციებმა კი არ განიცადა და იმდა თავისთავად ქუჩის აქციები კონკრეტულ საკითხებზე, მათ შორის პოლიტიკურ საკითხებზე ჩვეულებრივი ფორმაა პოლიტიკური პროტესტი. თუმცა ამ კონკრეტული საკითხებისთვის უფრო ხელისუფლების შეცვლას რაც შეეხება, ხა მე მგონი ახლა ამაზე შეიძლება არ ზღირს, იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად არ ვაპირებთ ამას. ჩვენ ვაპირებთ არჩევნებში გამარჯვებას და ამისთვის მობილიზებას და ამისთვის გამოიყენებთ რა თქმა უნდა კანონი დაშვებულ ყველა ფორმას, ასაც ეს ჩვეულებრივი ამბავია. მე მგონია მაინც აი ამ გასული წლის აი ხა მაინც ბადონ ვიხელი ლაპარაკობდა და ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტიც გამოიკვეთა, ძალიან რთული და ჩემს აზრით პრაქტიკულად შეუძლებელი ხდება უკვე დიალოგი აი ამ განსხვავებულ პოლიტიკურ ხელისუფლების მომხრეებსა და მის მოწინააღმდეგეებს შორის. ძალიან მარტივი მიზეზის გამო, როდესაც ვაფასებთ სიტყვას 26 მაისის აქციას. ეხლა აღარ ვიცი რამდენჯერ უნდა ვთქვა ის, რომ თავისთავად ამ აქციეს ჩვენ ჩემს პირადად ჩემს და იმ პოლიტიკურ ძალისა, რომელსაც მე წარმოადგენ, სიმპათიას არ იწვევთ. მაგრამ რაც იქ მოხდა, მგონი ხა ამის შეფასება ის ახს ხალხს დააჭარბეს რაღაცა შეერაღებული აჯანყების წდელობა, როდესაც ადგილი ქონდა ადამიანის წამებას. ეს ჩვენ ყველა ვიხილეთ, ჩვენი თვალით ჩვენ ნახეთ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ ეს არაერთხელ მიტყობს სხვადასხვა ეთარებში. ბატონი მურმან დუმბაძე, ჩვენი პარტიის ყოფილი წევრი, ყველა ვიხილეთ ევრონიუსში სახსალამათი გამოსული დაპატიმრებული ასე ვთქვათ, როგორც აქციის მონაწილე გადის, მე ერთი კვირა ძარ გადის და ეს ადამიანი ძლივს მოვიპოვეთ თელავში ხელფეხ გადამტრეული და სასტიკად ნაცემი პოლიციის განყოფილებაში. ნუ ამას რა ქვია, ყველაფერსო თავი დავანებოთ. ახლა ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ადამიანები დაიღუპნენ. ერთი და ამ დეტალებზე გამაცხوار და ვიცით, რა ცოტა ამაზე ეს არის ამაზე მარტივი პასუხი ახლა თუ პოლიციელი რომელიც არის დამნაშავე რომელიმე ამაში თუ ცნობილია და დამტკიცებულია რომ მართლა ნუ თუ ხო მე ხო არ საერთოდ არ მინახავს ის კაცი თვალი და ხა დანამდვილებით როგორ მიქრა ეს არაერთხელ მაშინ ის ადამიანი უნდა დაისაჯოს რო არის ჯება მაგაზე რო არის ჯება მე არის კონკრეტულად წინააღმდეგი ვარ მაგრამ ეს იმ რეალობას არ ცulis რომ გალბატონი ნინო ბურჯანაძესნაირი ჭყალებში პოლიტიკოსები ამინს საქართველოში მეტი აღარ ქმნიან რეალობა აქვს მაგას მე შეიძლება თქვენი ამ ქართული ოცნების არ მჯეროდეს მაგრამ იმას მაინც მივესალმები და ამას დაგიფასებთ, რომ თქვენ ნამდვილად არჩევნებით გინდათ რაღაც გაკეთება კონკრეტულად რესპუბლიკურ პარტიას. ამას არც არასდროს დავაბრალებდი, რომ და იყო თუ არა ივანიშვილის თქვა და ივანიშვილს რა უნდა მე რეალურად არ ვიცი. არა, ივანიშვილს რა უნდა შეიძლება ბოლომდე არ იცით, მაგრამ მან თქვა, რომ მხოლოდ გამოვრიცხავ მთლიანად რევოლუციის გზით ხელისუფლების შეცვლას. ნუ ყოველთვის ჯერჯერობით. ეგეთი რაღაცა ბურჯანაძესაც უთქვამს ადრე და მე ქუჩაში ჯოხებიანი ხალხი გამოიყვანა და ასე შემდეგ. ბურჯანაძე არა, მე შემიძლია რესპუბლიკურ პარტიაზე ნამდვილად თქვა, რომ რაღაცა უძებელი რაღაცა პარტია არსებობს, ვაკვირდები როგორც გარედან.
და ნამდვილად ვიცი რომ ეს ხალხი მონაწილეობას ხელისუფლების წინააღმდეგ ამოსვლაში ხალხის წინააღმდეგ ამოსვლაში გვაბრუნებს არაბული რევოლუციების თემაზე იმიტომ რომ რეალურად რაც დიკამათო სისტემურად რაც ჩრდილო აფრიკაში და აი არაბულ ქვეყნებში მოხდა ამ წლის მანძილზე რისთვისაც ტაიმ პატივი დასდო და პროტესტერი გამოაცხადა წლის ადამიანებს ეს ჩვენთან მოხდა 2003 წელს ჩვენთან მოხდა დესოვეტიზაციის დაწყება საბჭოთა კავშირთან გამომშვიდობების პროცესი დაიწყო 2003-ში ის კიდე ჯერ კიდე გრძელდება რატომ გრძელდება თუ გაინტერესებს ამასაც გეტყვით მაგრამ იქ დაიწყო უფრო გვიან და ეს არის არაბული სამყაროს საბჭოთა კავშირთან დამშვიდობების დაწყება აი რაც მოხდა ტუნისში ეგვიპტეში და ლიბიაში და ახლა სირიაში რაც ხდება იმიტომ რომ ხალხად არ ხდება იმ ქვეყნებში ყველაფერი დალაგებული არ არის ეს გასაგებია რომ დალაგებული არ არის ეს მაინც ჩვენ მაინცი და პოლიტიკაზე ვლაპარაკობთ დამოკიდებულები იყვნენ ყოველთვის შემდეგ რუსეთზე და ეს პროცესი ბატონო მიხელი ცოტა გადავედით კი ბატონო ერთ-ერთი ფასი სწორედ ამას ვამბობდი რომ შეუძლებელია უკვე დიალოგი როდესაც 26 მაისი ფასდება ასე რომ რაღაცა ბურჯანაძე როგორც პოლიტიკოსი ხა ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ბატონო არა მე ბატონო მიხელი მე თქვენ არ გაწმედინებს ძალიან თქვენ შემაწმედინებს და თქვენ ისაუბრეთ მე როდესაც მე დავთავრებ ასე თუ შევაფასებთ ჩვენ რომ ესე იგი ადამიანის წამება როდესაც გონდა ადგილი და არაერთი ფაქტია ასეთი ადამიანების დაღუპვა და ამის გამოძიებას უნდა ეთხოვდეთ ჯერ თუ ეთხოვეთ კი თქვი და ხა მეტი რა გავაკეთო პოლიციამ პოლიციელი დაგიწერ და ხელს მოვაწერო ვითხოვ მეტი რა ვქნა და პოზიტიურად თუ შეფასდება ის რომ მიტინგზე რომელიც 300 კაცი წარიყო და ის დაარბია და იქ მე ადამიანების წამა აბა რა იყო ხა სახელმწიფო სახელმწიფო გადატრიალება სათანადო ხალხი სამასი ჯოხიანი კაცი სასაცი ეს ხო რომელიც ამაზე გათავდა მოუჩეთ ამარელაფა ვერაფერს ვერ შევთანხმდებით როცა ასეთ ფუნდამენტურ რაღაცაზე ასეთ ადამიანის სიცოცხლე და ადამიანის უფლება არ არის კონსენსუსი უმაბრალებთ იმას ახლა მეორე კიდე რაც ხდება ხა რაც ხდება დღეს და ბატონი მიხეილი ლაპარაკობდა რომ თურმე საბჭოთა კავშირი და გავდივარ ჩვენ 2003 და დავიძარით. მე მგონი რომ პირიქით. მე მგონი რომ პირიქით და არასდროს ისე საბჭოთა ხელმძღვანელს ჩვენი დღევანდელი მოქმედი პრეზიდენტის ქცევა არ გვანებია, როგორც ახლა გავს. აი ეს მუდმივი რაღაც, ასე ვთქვათ, დღესასწაულების, ხელოვნური დღესასწაულების მოწყობა. მუდმივი რაღაც გახსნა ხან ერთი რაღაც ლენტების გაჭრა. ლაპარაკი იმაზე რომ კბილები უნდა ჩაუსვარ მოხუცებს, ლაპარაკი რა ვიცი, ახალი ქალაქის აშენებაზე. ეს სრულიად უსაფრთხო ახალი ქალაქის იდეაში რა არ მოგწონთ. მაგრამ ეს სასაცილოა, ეს კი მომწონს ახალი. ეს სასაცილოას გარდა მე არგუმენტი არ გამიგია და ეგ უნდა არსებობდეს. გეტყვი ძალიან მარტივია, არგუმენტი უნდა არსებობდეს, რატომ ქალაქი და არა იმისი რატომ არა. ქალაქი ასე არ შენდება რა. დავიგე ბატონო. დავიგე მოისერნა. ხერხი გადაიხედა და აი ქალაქის აღშენება მიბძანგი ლოგიკურად აღრონების კურს მომიტარეთ მადლობა მითხარით აი მითხარით რატომ კი აი რატომ არა მითხარით და მე მერე მოგეკყვებით რატომ კი თუ არ შედავიწყებ თქვენ უნდა მიყვეთ რატომ დავიწყო მე და მე რომ მიყვეს პრეზიდენტის ნაცვლად თუ იყვით იმიტომ რომ მისგან მე ვერ გავიგე პრეზიდენტის ნაცვლად ვერ ვიყვი მე არა ვარ მანანა მანჯგალაძე თუ შემატყებ მაგრამ მე შემიძლია ბრო მე რატომ გონი არის საჭირო საქართველოს გაცმა კაცს არ უთქვას ხო თუ შეიძლება ბანდავით თუ გაინტერესებს რატომ ჩემი არგუმენტები არ გაინტერესებს არგუმენტი მაინტერესებს რა თქვა ეს სასაცილოა გავიგე მაგრამ მეტი არაფერი არ ხო აი თქვენ გითხარით თქვენი არგუმენტები ხელ პირველ რიგში საქართველოს ჭირდება ახალი პორტი თან ღრმა და ის ადგილი სადაც ეს ლაზიკა უნდა წესით გაშენდეს თუ არ გაშენდება ის არის ამისთვის კარგი ეგ ერთი მეორე ნებისმიერ ეკონომიკურ განვითარებას ფოთი რატომ არა ფოთის განვითარება რატომ ფოთი არის როგორც შეიძლება იქიდან ხო ძალიან დაშურებულია ხო თქვენ არ მის გარდა ამისა, ნებისმიერ ეკონომიკის განვითარებას და ჩვენ სწრაფი ტემპებით ვითარდებით, მესმის ახლა ისევ დაიწყებთ იმის ლაპარაკს, რომ არა, მაგრამ ნუ მე ესე მგონია,
ნებისმიერ განვითარებას მოყვება ურბანიზაცია. ანუ ის 50% მოსახლეობის, რომელიც ჩვენთან ცხოვრობს სოფლად, და არ არის აუცილებელი ის იყოს დაკავებული მაინცდამაინც სოფლის მეურნეობაში, უბრალოდ იქ ცხოვრობს, არა ქალაქში. ის ხალხი ბუნებრივად რაღაცა წლების შემდეგ გადმოინაცვლებს ქალაქებში. რა შესაძლებლობები გვაქვს ამისთვის? ხო, არსებობს სულ რამდენიმე ქალაქია საქართველოში, ბევრი კი არ არის და ერთი დიდი არის თბილისი. მე პირადად არ მიმაჩნია ესეთი თავკომბალა კონფიგურაცია, ოპტიმალურ კონფიგურაციად საქართველოსთვის. მირჩევნია, რომ ბევრი დიდი ქალაქი იყოს, ვიდრე ერთი დიდი და სხვა პატარები და ჩამორჩენილები. ესე იგი, დაახლოებით, ჩემი ვარაუდით, ერთი 20-30 წლის მანძილზე 800,000-მდე ადამიანმა უნდა გადმოინაცვლოს სოფლიდან ქალაქში. ნუ შემეკითხებით ახლა, რატო თუგნებოთ, მოგიყვებით ამის დათვლას და საიდან მოიტანეთ სოფლის მეურნეობა, საიდან მოიტანეთ, რომ არ 800,000 გაზრდა სოფლიდან გადმოვა? აღარ გვექნება სოფლის ეს გამოდის. ამ ბევრ ოპოზიციის წარმომადგენელს შევამჩნია ეგ ცუდი თვისება, რომ რატომ ღაც მათ გონიათ, მე რა მიყვარს და რა არა, თან ჩემზე კარგად იცით. არა, რა იცით საერთოდ? წაიწედა, წერთ ამას. მე არასდროს არ დამიწერია სოფლის მეურნეობა. სოფლის მეურნეობა არა, საჭირო. უბრალოდ მოვისმინეთ, ნებისმიერ განვითარებულ ქვეყანას შეხედეთ. ნებისმიერ განვითარებულ ქვეყანა შეხედეთ ევროპაში. უყურებ ზუსტად. თუნდაც პორტუგალიას, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე აგრარული ქვეყანა ევროკავშირში, მან სოფელში მაცხოვრებელი მოსახლეობა არ აღემატება მთელი მოსახლეობის 10%. ლაზიკა დაბამთავრდა. ხო და ახალი, ანუ შევთანხმდით იმაზე, რომ ჭირდება ახალი ქალაქები, იმიტომ რომ არ გვინდა რომ თბილისი უაზროდ გაიბეროს ჩვენ და სხვა ქალაქებში კიდე ბუნებრივი ლიმიტი არსებობს მათი განვითარების. მათი განვითარება რომ მოხდეს. ბუნებრივი ლიმიტი, უბრალოდ ბევრი ხალხი დაცარიელებულია ყველა ქალაქში. რატო დაბამთავრებია? ქუთაისში დაცარიელებულია, ბათუმში ნახე. არავინ არ ცხოვრობს ქუთაისში. ბათუმშიც არავინ არ ცხოვრობს. დაცარიელებულია პრაქტიკულად. გაიგით, არავინ არ არის. გაიარეთ ხო, ქუთაისში ქუჩებია და ბათუმი დაცარიელებულია. ველური ზაღლები და კატები დარბიან ზაფხულში, არა, ზაფხულში არა, ზამთარში არა. ზამთარში დაი გატყმოდე უამრავი ადამიანი ჩასული ქუთაისიდან, გორიდან, თელავიდან ჩასული ვარ და იქ დაგელაპარაკებით გასული. ჩადი. ნებისმიერ ქალაქებში რაიონულ ცენტრებში როგორ ეკლება ხო? მოკლედ მე სოფელი არ მიყვარს და ბათუმიც არიელია. არ გავიგე. ხო და ბუნებრივად, ანუ იმდენი ხალხი უნდა გადმოვიდეს. მაცალეთ. ძიმეზე მომაკვეთინებთ მაინც. არა, ბატონო. იმდენი ხალხი წესით, ანუ ამ განვითარებას ბუნებრივად მოყვება იმდენი ხალხის ურბანულ ცენტრებში გადმოსვლა, რომ ამას მე დანამდვილებით ვერ გეტყვით, მაგრამ დიდი შანსი არის იმისა, რომ თბილისი და სხვა ქალაქები ამას ვერ აიტანენ, ასე ვთქვათ. ვერ დაიტევენ უბრალოდ რაღაც ბუნებრივი შეხუდების გამო. და ქვეყანას იმისათვის, რომ ახალი დიდი ქალაქი შეხდეს. ხო, ეხლა საკუთრივ ლაზიკას მიუბრუნდეთ. ანუ მე რამდენადაც მესმის იქიდან, რაც მოვისმინა ნიკა გილაურის და პრეზიდენტის ლაპარაკიდან, პირველ რიგში უნდა გაკეთდეს კომერციული პორტი, ანუ არა ნავთობპროდუქტებისთვის, არამედ სხვა ტიპის, ასე ვთქვათ, ხმელი ტვირთებისთვის. და იმპორტის გარშემო ეს ქალაქი პრინციპში ბუნებრივად უნდა განვითარდეს, იმიტომ რომ იმპორტს, რაც გარდა თქვათ ნავსადგომის და ასე შემდეგ, სხვა ინფრასტრუქტურაც ჭირდება, ხო, იმ გემების, აკვია, მომსახურება ჭირდება, პროდუქტებიც, ნავთობპროდუქტებიც, სასტუმროც იქნება იქ საჭირო და ასე შემდეგ და ნუ თან თავრობა, რაც მე რაც მომწონს, ანუ იცით ხო, მე ძალიან წინააღმდეგი ვარ თავრობის მიერ რაიმე ფულის ხარჯვის უაზროდ მითუმეტეს. კვილების დაფინანსება არ მოგეწონება თქვენი ეს ტოტალური კვილების დაფინანსება, ანუ მე პირადად შეიძლება გამიხარდეს, მე თუ გამიკეთებ, მაგრამ არ მომეწონება როგორ სისტემა. ხო და იქ ეს ამ ქალაქში, ანუ ინფრასტრუქტურას თავრობა პირდება და დანარჩენი იქნება კერძო ინვესტიციებზე. რატო ხარ წინააღმდეგია მისი ვერსია? მოდი გადავიდეთ მართლაზიკიდან. არა, ერთ ფეის ხდეთ ახლა რაზაც ბადორი მიხეილი ლაბარაკობს, ახლა ეს ერთი ამბავია. ჯერ ერთი ადამიანმა თქვა, რომ აქ იქნება 900,000 მოსახლე და ეს იქნება მეორე ქალაქი სიდიდით. ეს პრეზიდენტის ნათქვამია. მე ეგრეა, ეგრე გამოდის. აი იცი, თქვენ საიდან გამოდის? იმიტომ ხო გითხარი, რომ 800,000-მდე ადამიანი უნდა გადმოვიდეს. ხო 800,000 ადამიანი ნახევარი შეიძლება ლაზიკაში იყოს. რაპორტი რომ 800,000 ადამიანის სასახლებას. აპერ ქვენ დაიწილოს, იტყვით, დაიითვალე. და უგაცრავა, და მე იმის ზარმოსულვარ, ახლა მოვისმინო რაღაც აბსურდია, გარდა 800,000. 800,000 თურმე სოფლის მოსახლეობა და გამოყაროთ ლაზიკაში ახლა თურმე. გამოყაროთ. აბა ასე გამოყაროთ.
მოკლეს აი და რა იცი თქვენ ვინ სად ჩავა ისნით ადამიანო რომ ნორმალურად განვითარებულ ეკონომიკაში სოფელში ამდენი ხალხი არ ხობ რო როდის განვითარდება რა ნაირად თქვენ ჩვენ საუბარში და კიდევ ერთხელ დაგებრუნებით ასეთი რაღაცეების გამოსაც ლაპარაკი არა უკაცრავ რა თქვა თქვენ არ გინდათ ლაპარაკი და რაღაც ხანერ ლაპარაკი და მაგრამ გარეთ ლაპარაკოთ რა დამაცადეთ რომ ძაუნდეთ შეიძლება მაგრამ დაასრულეთ და შემდეგ პატავაშებზე უნდა ჩაფრთოთ დიახ ძალიან მარტივია ეს როდესაც ლაპარაკი არის რაღაცაზე და როდესაც არ არის იმ რაღაცისთვის სახელმწიფო თქვა რომ არ გამოყოფ ამისგან არაფერ ამისთვის არაფერს და წლიური ბიუჯეტი არაფერი არ არის ამდენი ადამიანს მე ვიციამ ლაზი გასვენებლობისთვის არანაირი ხარჯი და როდესაც ეს ხდება უკვე წინასწარ დადგენა. რა იცი, ვინ რა იცი, ეს მეორე ქალაქი იქნება, მესამე ქალაქი იქნება. თქვენ ლაპარაკობთ, რომ საპორტო უნდა იყოს და მთავარი პორტი იმკაც არ უთქვია ეს. არ უთქვია უბრალოდ. პრემიერ-მინისტრი. ამასაც უთქვია. ეს მე გაправებები მიდის კი, აბა რა უთქვათ ეხლა. ეგ სხვა ამბავია. პრემიერ-მინისტრ ნიკა გილაურს მეტი საქმე არ აქვს, გააправოს თქვენ როგორ სამბობთ პრეზიდენტის ნათქვამი. არა მარტო ნიკა გილაურს. აი, რამდენჯერ შეხვედრი ხართ, მაგრამ ეს გაправებელი შთაბეჭდილებას ეს კაცი ნამდვილად არტოვებს. კი ბატონო, შეიძლება დაასრულოთ დრო იწובה პატაბა. ჩვენი პრეზიდენტი საერთოდ ბოლო დროს განსაკუთრებით ძალიან მოუხშირა ისეთი განცხადებების კედებს, რომლის ინტერპრეტირება მე და გაправება და რაღაცა ლამაზად შეფუტვა ჭირდება, არა მარტო პრემიერ-მინისტრს, არამედ ასე ვთქვათ იმ წარმომხრებს ხელისუფლებისა, რომელიც პირდაპირ ხელისუფლებაში არ არის. ეს სასწაულებად გარდა ძალიან ძალიან თქვა, მასე გავყვეთ გარეგნებას. დაწყებული ხარ კიდევ მაინც არაპრავებთ აი ლაზიკას აპრავებთ ძალიან გთხოვთ თუ შეიძლება პაატა ვეშაპიძეს ვრთავთ პირდაპირ ეთერში პაატა მოგესალმები ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად პაატა თქვენი აზრით რა იყო 2011 წლის ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენები და რამდენად ღრმა კვალს დაამჩნევს ეს მოვლენები ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებას მაი ახლა სულ სხვა მხარეს არ მიწინონ მან სტუდიაში მყოფება მე მგონია რომ 2011 ჩემთვის პირადად 2011 წლის ყველაზე მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენა იყო ის ძალიან სერიოზული გარღვევა რაც ქართულმა დიპლომატიამ გააკეთა ჩემი აზრით ყველაზე წარმატებული წელიწადი სწორედ ქართული დიპლომატიისთვის იყო ეს წელიწადი არ არის ახლა რაც არ უნდა ვთქვა 2008 წლის ომის შემდეგ საქართველოს ერთგვარად ბლოკირებული იყო როგორც ევროკავშირის ქვეყნების მიერ, ისე ამერიკის შეერთებული შტატების ზოგიერთ ძალიან მნიშვნელოვანი ზოგიერთი მიმართულებით და სწორედ 2011 წელს მოხდა ის, რომ შემოტრიალდა თუ ასე დავარქვათ ევროკავშირიც, ნუ მოტრიალდა ამერიკის შეერთებული შტატებით, ნუ აქ ალბათ ძალიან დიდი დამსახურება კიდევ ვიმეორებ ქართული დიპლომატიის, აგრეთვე დიდი დამსახურება ქართული დიპლომატების ის რომ რიგ ქვეყნებში რომლებიც მანამდე სულაც არ იყვნენ გამორჩეულნი საქართველოს მხარის დაჭერით აი ეს ქვეყნების თითქოს მოტრიალდნენ თითქოს კი არა ნამდვილად მოტრიალდნენ და უკვე როგორც პარტნიორები საქართველოს ისე იქცნენ ძალიან სერიოზული მიღწევა ჩემი აზრით ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ მოლაპარაკებების დაწყება აგრეთვე აი წელი დაგვირგვინდა ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯებით ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესიდან საქართველოსში თავდაცვითი შეერაღების საქართველოსთვის თავდაცვითი შეერაღების მიყიდვის შესახებ და იმ მთლიანობაში აი პირადად ჩემთვის მთელი 2011 წელი ამ ნიშნით იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან სასიამოვნოც ну да начеме ხლა იყო რაღაც მოვლენები ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი შეფასება მაინტერესებს თუნდაც ვერავინ ვერ უარყოფს იმას რომ ბიძინა ივანიშვილის გამოჩენა ქართულ პოლიტიკაში ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა ბიძინა ივანიშვილის გამოჩენა ამა რამდენ შეუწყო ხელი ქართული პოლიტიკის უფრო ცივილიზებულად წარმართვას ჩემი აზრით ამან ხელი უნდა შეუწყოს ქართული პოლიტიკაში უფრო მეტი ცივილიზებული ურთიერთობების დამყარებას იმიტომ რომ პირველ რიგში ეს არის ნუ თავიდანვე გაკეთებული განცხადებები იმის შესახებ რომ აქ არავითარი ექსტრემისტული და ამ და მასთან მიახლოებულიც კი არავითარი ასეთი ქმედებები არ იქნება ჩემი აზრით იქნება ძალიან დიდი გაერთიანება და რაც თავარია ბიძინა ივანიშვილის ქართულ პოლიტიკაში გამოჩენა მნიშვნელოვანი იყო იმით რომ ამდენი ფული ქართულ პოლიტიკაში ერთბაშად არასოდეს არ ყოფილა ძალიან დიდი ფული შემოვიდა, ნუ საქართველოს მასშტაბით ვამბობ, ქართულ პოლიტიკაში თუ გავითვალისწინებთ, რომ აქამდე
პარტიები, რომლებმაც არჩევნებში რაღაც მინიმალური შედეგი აჩვენეს, იღებდნენ 100,000 ლარს და ახლა ერთბაშა თორთვეში 4 პარტიაზე 4,400,000 ლარი ლარით დაფინანსდნენ ეს პარტიები. ეს, ნუ, აი ძალიან დიდი ნახტომია. ჩემი აზრით, ფული ალბათ მოიტანს მეტ კვალიფიციურობას ქართულ პოლიტიკურ სპექტში. ჩემი აზრით ეს ანუ თქვენ ამ დაფინანსებას აფასებთ როგორც პოზიტიურ ფაქტს? იცით რა, არაფერი ცუდი არ არის, თუ ეს ყველაფერი არ გადაიზარდა, ნუ იმაში, რაზეც ვარაუდები გამოითქმება ხოლმე, რომ ნუ ეს არის რუსული ფული, რუსული ფული რუსულ საქმეს მოხმარდება, თუ ამ ეს ყველაფერი ჩამოცილდება ამ საქმეს და თუ ეს არ გამოჩდება და ეს ძალიან მალე გამოჩდება სხვათა შორის, თუ ეს მართლა რუსული ფულია და რუსულ საქმეს უნდა ემსახუროს, რასაკვირველია, ეს ცუდი ფული იქნება, მაგრამ თუ ამას 4 მილიონი ობიექტურად ამბიცია ივანიშოს, რომ თავისი ფული გადაურიცხოს, ხო, ამ პარტიებს. იცით როგორ არის, ეხლა ესეც მარტივადაც არ არის ივანიშვილის ფინანსები, იმიტომ რომ, ნუ, მისი 5.5 მილიარდი თუ ზოგიერთი მონაცემით 8 მილიარდი, ნუ, თქვათ, ამის შემადგენლობათ რო დავშალოთ, მხოლოდ გასპრომის 1%-ია 2.5 მილიარდი დოლარი, იმიტომ რომ 250 მილიარდია დაახლოებით გასპრომის კაპიტალიზაცია. 2.5 მილიარდი თუ მხოლოდ გასპრომისა, ნუ გამოდის რომ სადღაც 40% ამ ფულისა მაინც თუ მეტი არა, რასაკვირველია, მინიმუმ არის რუსული ფული. თანაც გასპრომის ფული, რომელიც მხოლოდ რუსულ საქმეს ხმარდება. ამიტომ ეს ეჭვები სრულიად ლეგიტიმურია და სრულიად ლოგიკურია, რომ შესაძლებელია ეს ფული და ეს დიდი ფული ქართული პოლიტიკისთვის სწორედ ამას მოხმარდეს. მაგრამ მე არ მინდა ისე ვარაუდებზე ვილაპარაკო, მე მინდა რომ დაველოდო მოვლენების განვითარებას და ეს ძალიან იოლად და მალე გამოჩდება და ჩამოყალიბდება. და თუ ამას ჩამოვაცილებთ, კიდევ ვიმეორებ, თუ რუსულ საქმეს მოვაცილებთ ამ საქმეს, ამ დიდი ფულის მოსვლა ქართულ პოლიტიკაში არ არის ცუდი. კიდევ ვიმეორებ, ეს გაზრდის კვალიფიკაციას ჩვენი პოლიტიკური რა დავარქვა, პოლიტიკური ისტებლიშმენტისა თუ ელიტისა, ეს გაზრდის მათ ალბათ უფრო მეტად ორიენტირებას რუტინულ მუშაობაზე და არა რაღაც ერთჯერად აქციებზე თუ ამდაგვარზე, ეს კიდევ გაზრდის ალბათ მათ მიმოსვლას, მათ კონტაქტებს ევროპულ პოლიტიკურ წრეებთან, რაც ჩემი აზრით საბოლოო ჯამში ძალიან დადებითად აისახება ქართული პოლიტიკის დაწმენდაზე, დასუფთავებაზე და უფრო კვალიფიციურად გადაქცევაზე. როგორც კიდევ ვიმეორებ, თუ ამას ჩამოცილდება რუსული აჩრდილი. და 2012 წელს ქართული პოლიტიკა თქვენი აზრით უფრო საინტერესოდ წარიმართება? ჩემი აკამდე იყო საკუთ ესეთი მომაბეზრებელი და რუტინული პროცესი იყო ეს ყველაფერი აკამდე. როგორ წარმოგიდგენთ ქართული პოლიტიკა 2012 წელს? 2012 წელი ჯერ ერთი საპარლამენტო არჩევნების წელია. ჩემი აზრით იქნება ეს უნდა იყოს, არ ვიცი, ჩემი ვარაუდია, ნამდვილად სუბიექტურ ასე ვამბობ, თუმცა ეს ძალიან ბევრ რამეზეა დამოკიდებული, ეს იქნება ყველაზე უფრო კონკურენტული არჩევნები. საინტერესო იქნება ქართული პოლიტიკა იმდენად, რამდენადაც 2013 წელს მიხეილ სააკაშვილს უმთავრდება საპრეზიდენტო ვადა და რადგან საქართველოს პოლიტიკა მიჩვეულია ლიდერებზე ორიენტირებას, როგორც ამომრჩეველი, ასევე თვითონ პოლიტიკური ელიტა, მაინც ლიდერებზე, ასე ვთქვათ, ჩამოკიდებულია, ამიტომ ნაციონალურ მოძრაობას მოუწევს ძალიან სერიოზულად მუშაობა ამ არჩევნებზე, რომ პოზიციები შეინარჩუნოს ან მინიმალურად დათმოს და ამ ხრივ ძალიან საინტერესო იქნება, მე ვფიქრობ, 2012 წელი. და ამავე დროს კიდევ ვიმეორებ, ნუ ბიძინა ივანიშვილის გამოჩენით, მისი ფაქტორი არა, ნუ თითქოს იქით ის, ვინც ბიძინა ივანიშვილთან ერთიანდება, თითქოს იქ ყველაფერი გარკვეულია, აქ ნამდვილად სერიოზული დანახარჯები იქნება წინასაარჩევნო პერიოდში, ალბათ ექნება სერიოზული პიარ რეკლამაც, რაც სრულიად ნორმალურია, მაგრამ ჩემი აზრით ძალიან საინტერესო იქნება იმ პარტიების ცხოვრება 2012 წელს, იმ პარტიების ქმედება და მათი სტრატეგია, რომლებიც დარჩნენ შუაში. ასეთი კი
არც თუ ცოტა ეს პარტიები და არც თუ მცირე ელექტორატიანი პარტიები გახლავთ. ანუ ფიქრობთ საკმაოდ საინტერესო პოლიტიკური წელი გვერდით. ჩემი აზრით კი, საკმაოდ საინტერესო. ძალიან დიდი მადლობა ბადა, დიდი მადლობა, ეს იყო ბადა ვეშაპიძე 24 საათის რედაქტორი, ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება დავით სიხარულიძე, თავდაცვის ყოფილი მინისტრი და რეგიონის ინიციატივის ერთ-ერთი დამფუძნებელი. ბატონ დავით, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონ დავით, გადავიდეთ მსოფლიოს ყველაზე მნიშვნელოვან მოვლენებზე, რომელიც მოხდა 2011 წელს. რა მოვლენებს გამოყოფთით ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტებიდან? მადლობთ ეკა, გამარჯობათ, მოგესალმებით და სანამ გადავალთ იმ თქვენს კითხვაზე მინდა დავეთახო ბატონ პარატოს და აღვნიშნო რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო საქართველოსთვის ის თემა, საქართველოსთვის გავლენილი წელი და ის თემები რომელიც ბატონ პარატამ აღნიშნა, თუ ფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ქვეყნისთვის, ეს არის განცხადება ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულების და ხელშეკრულებაზე მოლაპარაკებების დაწყების და ასევე სავიზო რეჟიმის გამარტივება და ასევე მოლაპარაკებები სავარაუდოდ მომავალში იმასთან რომ საერთოდ უვიზო იყოს ეს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქითკენ რომ ჩვენ დავიძრათ ჩვენი ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ. ასევე მინდა შეგახსენოთ მნიშვნელოვანი, მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური განაცხადი იყო საქართველოსთვის ის რომ ევროპის პარლამენტმა მიიღო რეზოლუცია საქართველოს თაობაზე და იქ პირდაპირ არის აღნიშნული საქართველოს ოკუპაცია რუსეთის მიერ საქართველოს ნაწილის ოკუპაციის თაობაზე. რაც შეეხება სოფლიოს როგორც თქვენ აღნიშნეთ და ცელი საუბარი ქონდათ წინა ბლოკში იმის თაობაზე რომ ჟურნალმა ტაიმმა და ასევე სხვა გამოცემები ერთხმად ასახელა ყოველ შემთხვევაში თუ ერთხმად არა დიდი ფართო კონსენსუსი ამის თაობაზე რა იყო ძირითადი 2011 წლის ძირითადი მოვლენა ეს გახლავთ არაბული გაზაფხული რომელიც გასული წლის დეკემბერში დაიწყო მაგრამ მთელი მიმდინარე წელი იყო ესე იგი ამ არაბულ ქვეყნებში ამ ესე დემოკრატიული რევოლუციების ყოველ შემთხვევაში ტოტალიტარიზმის წინააღმდეგ ბრძოლით აღინიშნა და მიუხედავად იმისა რომ ეს ქვეყანაში შეაღმოჩნდა დიქტატორების 2011 წელი. დიახ, სწორედ ამას ამბობთ. წელს. სწორს ბრძანებთ, მიუხედავად იმისა რომ სხვადასხვა ტიპის სახელმწიფოები იყო, მაგალითად ეგვიპტეს ჰქონდა ძალიან ძლიერი საშუალო კლასი, არის ეგვიპტეში ძლიერი საშუალო კლასი, ძლიერი ეკონომიკა, მათ აქვს ძალიან ძლიერი ტურისტული ინდუსტრია. მაგალითად ტუნისში სხვა ასევე საკმაოდ ეკონომიკურად წარმატებულია და საკმაოდ განათლებული მოსახლეობა, ესენი ჭიდრო მათი განათლების სისტემა ძალიან ჭიდროდ არის დაკავშირებული ფრანგულ განათლების სისტემასთან და ასევე მაგალითად ლიბია, რომლის 60% მოსახლეობის 60% ფაქტიურად სახელმწიფოს მიერ იყო დაქირავებული და პრაქტიკულად ლიბია არაფერს არ აწარმოებდა გარდა ნავთობისა. მიუხედავად ამ განსხვავებებისა, როგორც ჩანს, თავისუფლებისადმი სტრაფო იმდენად ძლიერი იყო, რომ სწორედ აი ამას ესეთი დომინოს ეფექტით მოყვა ამ დიქტატორების დამხობა ყველა ამ ქვეყანაში. ლიბიაში, როგორც გახსოვთ, ეს ყველაზე სისხლიანი აღმოჩნდა და აქვე აღსანიშნავია ისიც, რომ ჩაერია ნატო, ნატოს მიერ იქნა, ნატოს ჩარევა იქნა, ეს არის ერთ-ერთი ავღანეთისა და კოსოვოს შემდეგ მესამე არეალის გარეთ ჩატარებული ოპერაცია, სადაც ერთ-ერთი უფრო წინა პლანზე ევროპელი პარტნიორები გახდნენ. და შესაძლოა ეს რევოლუციური ტალღა ნელ-ნელა მიაწყდა რუსეთსაც და რაც ხდება ბოლო ერთი თვის განმავლობაში რუსეთში ეს ალბათ ცოტა ხნის წინ წარმოუდგენელი იყო. თქვენი აზრით როგორ შეიძლება განვითარდეს პოლიტიკური პროცესები რუსეთში უკვე 2012 წელს? იმიტომ რომ რაღაც პროტესტანტების რიცხვი, დემონსტრატების რიცხვი თან ნელ-ნელა იზრდება. ხედავთ, ჩვენ გუშინ ნახეთ, რომ კიდე უფრო მრავალრიცხოვანი მიტინგი იყო ვიდრე ორი კვირის წინ. მივიდნენ ყოფილი ფინანსთან მინისტრიც, იყო ძალიან ფართო წარმოდგენილი რუსული ინტელიგენცია, თუ ინტელექტუალები. როგორ ფიქრობთ, რა პროცესები შეიძლება დაიწყოს მოსკოვში? ეცეთ ბევრი ჩემი მეგობარი ამას აღწერს როგორც დასასრულის დასაწყის.
ანუ რეჟიმის ტოტალიტარული ავტორიტარული რეჟიმის დასასრულის დასაწყის. რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ დიდი გზა არის იქამდე და ალბათ ეს მართლაც მნიშვნელოვანია ის, რომ ვთქვათ, ორი-ორი თვის წინ ვერავერ წარმოიდგენდა, ძალიან ცოტა ადამიანი თუ წარმოიდგენდა იმას, რომ პუტინის რეჟიმი, რომელიც ჩანდა სოლიდური იყო, მიუხედავად იმისა, რომ იყო ტოტალიტარული რეჟიმი და იგნორირებას უკეთებდა ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებს თავის ქვეყანაში, მაინც, ასე ვთქვათ, ურყევი ჩანდა. და სულ რაღაც ორი-ორი თვის შემდეგ, დეკემბრის არჩევნების შემდეგ, კაფიოდ გამოჩნდა, რომ თავისუფლებისა და თავისუფლების იდეალები და თავისუფლების საკეთ სწრაფვა ასევე ძლიერია რუსეთში. მე ვფიქრობ, რომ ეს პროცესი გაღრმავდება. რუსეთი არის, რუსეთში მოდის მეორე არჩევნები მარტის თვეში და ალბათ სწორედ ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელი ძალა ამ სახალხო პროტესტებისა იქნება თავისუფლებისაკენ რუსი ხალხის სწრაფვა. და შესაბამისად, რაც ამ ტოტალიტარულ ავტორიტარულ რეჟიმს შეასუსტებს. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო დავით ციხარულიძე. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად და თუ შეიძლება ძალიან მოკლე კომენტარები და უნდა დავასრულოთ. ეხლა მოკლები არ შემიძლება და პაადა სარგავი ხმურო, მართალი გითხრა, ცოტა მომამბეზრებელი გახდა უკვე და ამ რუსულ ფულზე ივანიშვილის რუსულ ფულზე ლაპარაკი. არა, სხვა აქცენტი უფრო მეტად გააკეთა. არა, ძალიან კარგად გააკეთა აქცენტი და ძალიან ახლა ეს თავის ვითომეში მაკურად. რაზე ეცეთ ლაპარაკი? როდესაც ასეთი რაღაცა მიდის, გაზპრომის რაღაცა 0.1%, 1%, გაზპრომის 10%-ზე მეტი აქვს ძალიან სოლიდურ ამერიკულ ფირმას. ძალიან სოლიდურს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობენ ამერიკის პოლიტიკურ ცხოვრებაში. შეგიძლიათ შევძანდეთ გაზპრომის საიტზე და ნახავთ. კი, ანუ მოკლედ რა ხდება, თქვენ ახლა რა გამოიწვია, თქვა თვითონ იმ ადამიანმა, იმის ქონება ცნობილია, მისი რეპუტაცია აბსოლუტურად ცნობილია. და როდესაც არის ასეთი ბრალდებები, რომ რაღაც პოლიტიკურზეა მიტუმეთეს, იმ ხელისუფლების წარმომადგენლები და რომელსაც ყავთ ბენდუკიძე, რომელსაც ყავთ შარანგიები, რომელსაც ყავთ თემურალასანი. ბენდუკიძე ხარო, მას არასდროს არ ქონია ქვეყნის მართველობის სრული არ გამოუხატავს და ეს არის განსხვავება. ეკონომიკის მინისტრი იყო კაცი და დღეს ის არის საბოლოო გადაწყვეტილებას, ხო? უბრალოდ გადაწყვეტილებას. საბოლოო გადაწყვეტილებას ეს არის ეკონომიკაში იყო ერთ-ერთი წამყვანი ფიგურა, რაზეა ლაპარაკი და დღესაც გავლენიანი ფიგურა. შარანგიები არსებობს, თემურალასანი არსებობს. ასე თქვა, ვაშაძე არსებობს, აგერდა ხა ჩემი რუსი კაი რუსია, თქვენი რუსი არ მინდა, ეს არ არის ლოგიკა. როდესაც არის ასეთი რაღა პარაკი, როდესაც ამაზე, ნუ კარგი, ხა ბატონი პაატა გამოთქვამს, ეს ერთია. მაგრამ როდესაც სახელმწიფო პროპაგანდა მოდის, ხელისუფლების წარმომადგენლები გელაპარაკებიან ასეთი ბრალდებებით. მაშინ იცით რა ეს არ არის, ეხლა ასეთი ისეთი ბრალდება. უკაცრავად სასამართლოში კარგად მოიხსენება და ასეც ლაპარაკი. მაშინ კბილები არ არის, კბილი კბილი ბატონო მიხეილ არ არსებობს, კბილები ადამიანს არ აქვს მარტო იმისთვის, რომ გაუპრიალოს ის მიხეილ წააკაშვილო. ეს იმისთვისაც არსებობს, რომ დააჭირო ენას თუ არა კარგუმენტი და როდესაც ასეთი ჰაერზე ბრალდებები წარმოიქმნება, ეს სხვა რაღაცა. ბოლო კომენტარი თუ შეიძლება, ძალიან მოკლედ, სტუმრები გაუდებიან. მე ვინდო პაატასაც და დავით ციხარულიძესაც დავეთანხმო იმ საგარეო პოლიტიკური წარმატებების აღნიშვნაში, იქ კიდევ ერთ დავამატებდი, ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა მოხდა 2011 წელს. საფრანგეთის პრეზიდენტი იდგა შუა თბილისის ცენტრში და ხმამაღლა თქვა, რომ მე ვარ ევროპაში. ესეთი, ასე ვთქვათ, საქართველოს ევროპის განუყოფელ ნაწილად, ესე თუნდაც არაფორმალურად არ აღიარები არც ერთ ევროპულ ლიდერს მანამდე. მაგრამ ბიძინა ივანიშვილის კოალიციას და ფულს რო დაუბრუნდეთ, ანუ მე პაატას დავეთანხმები იმაში, რომ საერთოდ თუ ბევრი ფულია პოლიტიკაში, ეგ ცუდი არ არის. შეიძლება პირიქით კარგი იყოს და მეტი რესურსი მიცეს და რაღაც განავითაროს, მაგრამ მე ამ ფულში, აი ამ კონკრეტულ ფულში ორ პრობლემას ვხედავ. პირველი, რო ის არის ერთი ადამიანის ფული, ანუ ეს რო ყოფილიყო რაღაც ბევრი შემოწირულობის შედეგი, მე უკვე გამიხარდება. ხო და ესე შემოწირულობები ობიექტურად. ხო და მეორე არის, ჩვენთვის აბსოლუტურად გაუგებარი ამ ფულის წარმომავლობა რეალურად. ანუ მას ესე ქვია ბიძინა ივანიშვილის ფული, მაგრამ თუ ჩავიხედავ ტრანზაქციებში აღმოჩნდება, რომ ეს ფული პირველად წარმოიშვა რაღაც ოფშორული კომპანიებიდან. იმ ოფშორულ კომპანიებში როგორ მოხდა? შეიძლება ეს ფულის როგორც ბიზნესმენის რეპუტაცია არის ერთად. არა, ისეთ რა. გაცილებით უფრო საეჭვო კომპანიები დავანებებით, ბატონ ბენდუკიძე და სამრებს სამხედრო სამხედრო იქნება თუ არა ქართული პოლიტიკა. სამხედრო სამრებს კომპლექსთან ქონდა საქმე. მომავალ 2012 წელს. აზია ლაპარაკი.
Putinsაც იცნობ. თუ შეიძლება, თუ შეიძლება. იქნება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საპარლამენტო დეფინიციის მიხედვით უნდა იყოს, იმიტომ რომ საპარლამენტო არჩევნების წელია და შესაბამისად გაცილებით უფრო საინტერესო პოლიტიკური ცხოვრება გველის 2012-ში. გარდა ამისა, ეხა მიუხედავთ იმისა, რა როგორი წარმოდგენა მაქვს ამ ხარეზე, მაგრამ ძლიერი ოპოზიციური აქამდე რო არ ყოფილა ისეთი ძლიერი ოპოზიციური ცენტრი შეიქმნა ბიძინა ივანიშვილის გარშემო. რამდენ ხანს გაძლებს ეს კოალიცია არსებობას ცალკე საკითხია, მაგრამ საინტერესო რო იქნება ამას პირდაპირ. გასაგები 2012 წელი გვექნება უფრო საინტერესო პოლიტიკური ცხოვრების თვალსაზრისით. ესენი იყო მატონები დავით ზურაბიშვილი და მიშა თავხელიძე.